Խաղող խուճաբար 15 ցածը դա ածուց է Radio Georgian Times-ի Ethersi Sport Tools Talk Show-ի դամատեվիտի դրոն։ Radio Georgian Times-ի FM 92.3 վագետը դիմաս ռացուցիտ։ Շուտով շնորհիստ ուրփասո ռադիո մսնելեբո սպորտիս գուլշემატկիրებო პირველ ლიგში რა თქმა უნდა ფეხბურთის ვინაიდან და რადგანაც დღეს ჩვენ საუბარი გვექნება ფეხბურთზე კერძოდ და კონკრეტულად კი საქართველოს ეროვნული ნაკრების გამოსვლაზე ამ საოქტომბრო ასე თქვათ სანაკრებო მატჩების პერიოდში ჩატარებულ შეხვედრებზე ვისაუბრებთ გუშინ მოგეხსენებათ ბოლო შეხვედრა ამ თვეში ითამაშა ჩვენმა ეროვნულმა გუნდმა ჩრდილოეთ მაკედონიასთან გასვლაზე და ფრედაფიქსით და 1-1 ამ და ასევე განვლილ პერიოდზე და მომავალ მოლოდინებზე მოგეხსენებათ 12 ნოემბერს პრინციპული შეხვედრა ელის ჩვენს ნაკრებს იმავე ჩრდილოეთ მაკედონიასთან ოღონდ უკვე ევროპის ჩემპიონატის ფინალურ სტადიაზე მოსახვედრად ასე ვთქვათ გადამწყვეტი შეხვედრა ელოდება დინამო არენაზე ჩვენს ეროვნულს გასამართი და იმედი გვაქვს რომ იქ ყველაფერი ისე იქნება როგორც ჩვენ ყველას ერთად ქართულ გულშემატკივრებს გაგვიხარდება დღევანდელ გადაცემაში ჩვენი სტუმრები არიან ჩემი სტუმრები არიან გადაცემის ჩემი კოლეგები გეგი კიკაბიძე და მერაბ მამულაშვილი მოგესალმებით დიდი მადლობა რომ ხართ დღეს ჩვენი გადაცემის სტუმარი და ვისაუბროთ მოკლედ აიმ განვლილ პერიოდზე რაც ჩვენ ყველამ ერთად ვიხილეთ მივადევნეთ თვალი და ერთგვარი შეფასებები გავაკეთოთ რა მოგვეწონა რა არ მოგვეწონა რა პერსპექტივები გვაქვს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ თავდაპირველად მერაბ შენგან დავიწყებ მოდი დავიწყოთ გუშინდელი შეხვედრიდან უფრო შორს რომ არ წავიდეთ ღრმად და მერე შემდეგ ასე მეთოდურად მიყვეთ რა შეიძლება დატოვა გუშინ შენზე ვლადიმერ ვაისის დამოძრულმა გუნდმა და იყო თუ არა მეტის მიღწევის შესაძლებლობა თქვა გუშინდელ მატჩში უპირველესად მოგესალმებით ძალიან მიხარია რომ ვარ რადიო ჯორჯიან ტაიმში საიდანაც მე დავიწყე ჟურნალისტობა მიხარია რომ ვარ შენს გადაცემაში და მიხარია რომ ვარ გეგისთან ერთად რომელიც ჩემი მიხარია და ძალიან მიხარია და ესე და გამოსწილ ადამიანთან ერთად შტომა ეთერში დიდი პატივია. ჩემთვის გუშინდელი თამაში, ну, რა თქმა უნდა, ისევე როგორც უმრავლესობისთვის ალბათ ხო, გაორებული შტაბეჭდილებით დასრულდა. ერთი რომ დავინახეთ, რომ საქართველოს ნაკრებს თურმე იმ ძალიან ცნობილი კლუბების ფეხბურთელები დაკომპლექტებული ნაკრების ნაკრებზე არანაკლები პოტენციალი აქვს სულ მცირე. სომხეთთან ნახეთ რომ ჩვენ ვიყავით გულდაწყვეტილები და არა ისინი, ისე როგორც ჩრდილოეთ მაკედონიის ნაკრები ჩვენ საფინალო სასტუმრის დროს ნახეთ იგორ ანგელოსკი როგორ მთელი მისი გუნდი როგორ გახარებული იყო და როგორ დამწუხრებული იყო ჩვენი ნაკრები. ანუ ეს ერთადერთი რაც არა ერთადერთი არა ეს ერთ-ერთი ყველაზე ისეთი ფაქტორი რომ ჩვენ ფრე გასულაზე გულდასაწყვეტად მივიჩნიეთ მაგრამ მეორეს ხრევ ორივე თამაშის მოგება შეგვეძლო იყო ამის რეალური შესაძლებლობა მაგრამ ურეალურესი შეიძლება მაგრამ ნუ ვალდებულიც იყო ნაკრები ერთიც და მეორეც მოიგო სამწუხარო ის არის რომ ნუ არ ვიცი ამას ბავშვური შეცდომა ქვია რა ქვია ფაქტია რომ ჩვენის თამაში რომელიც უნდა მოგვეგო პოლონეთს ქალაქ ტიხში და სკოპიეში ჩრდილოეთ მაკედონიის დედაქალაქში ჩვენივე შეცდომების იგივე მწვრთნელის შეცდომებს ალბათ არა უდა უიღბლობაც ახლა გუშინ მე არ ვიცი ახლა მითხრეს რომ იქ ფეხი მიარტყა კვეკვესკირმა ზაიკოვს მე მსგავსი რაღაცა ვერ პენალი ვერ დავინახე მაგრამ გეტყვით მე შემოსაზრებას რატო უნდა დანიშნულიყო პენალტი კი ბატონო ზოგადად აი შტაბეჭდილება რჩება საქართველოს ნაკრებზე ესეთი რომ აი დაუსრულებელი მუსიკის ერთ ტაქტში მიდის კარგად მიდის მაგრამ ვერ ამთავრებენ ამ მუსიკას ისეთ მაჟორში როგორი მაჟორითაც აშკარა ჩანს რომ გუნდ შეუძლია დააგვირგვინოს ერთი ვაისი ძალიან კარგი სტრატეგია ძალიან მომწონს მაგრამ შეცულებში და შეცულებში პრობლემები აქვს მეორე მე მომწონს მისი დამოკიდებულება რომ ის ნაკრებში ყოველთვის
ნიჭიერ და საინტერესო მოთამაშეს ამჯობინებს ტიპს, რომელსაც ენდობა, იმიტომ რომ მე მესმის ეს გასაგებია. ესე თამაშებში არ შეიძლება მასობრივად ახალგაზრდა ათამაშო, მაგრამ მეორე მხრივ რაღაც კითხვები ჩნდება, ხო? მაგალითად, აი, თამაშის გამწვავება გუშინ, ვისაც შეეძლო იმ ვითარებაში, როდესაც მთელი მაკედონია წამოვიდა და, ნუ, დავინახეთ, რომ ფეხბურთელების ნაწილი დაღლილი იყო, აი, გაუგებარი იყო მაგალითად ჩემთვის, ესე ბევრი კითხვა იქნება ბუნებრივია, ჩემსავით ბევრად უფრო ჭკვიანური, ბევრად უფრო პრაქტიკული რჩევაც ექნებათ ადამიანის. აი, შენგელიას მიმართ დამოკიდებულება ვერ გავიგე, რომელიც გონია, რომ მე მგონი მაგაზე იყო ეს მერაბ ინფორმაცია გავრცელებული, რომ შენგელიამ ხო თავი დაიზიანა სომხეთთან. საჩვენის კადრი ტრიბუნაზე თავშეხვეული. ხო, მაგრამ მე როგორც ვიცი, შეიძლება ვწდები, მაგრამ ანუ შიდა ინფორმაცია, რაც მე ვიცი ყოველ შემთხვევაში, რომ ეთამაშა იყო რისკი, რომ ის ნაკერი თურმე, ნაკერი დაუდიათ თავზე იქ ჯებირს ხო შეეჯახა სომხეთთან პირველ წუთზე და იყო იმის შანსი, რომ ეს გაკერილი ჭრილობა გახსნილიყო და მაგიტომაც შეიკავეს თავი. ჩვენ ახლა აი, ნუ ესეთი ინფორმაცია მოხსნა. ესეთი რამით ხარი, რაც ჩემს საუბარს აი შეკრავს რა და ესე აი ცით როგორ შეიძლება რჩება ობლის კვერიო, რო ცხება, ცხნელა, ნელა, მაგრამ იმედია 12-ში გამოცხება. თან ისეთი გამოცხება, რომ თელ საქართველოს გაახარებს რა. აი, თუმცა მე მესმის, რომ ეს კიდე ძალიან რთული თამაში იმის ფონზე, რაც ჩვენ ნახეთ. ჩვენ იქნება გუშინდელი თამაშის ძარი დამერწმული აქედან რადიკალურად, რა თქმა უნდა. იგივე მაკედონიელების მხრიდან თუნდაც ჩვენ ნაკეთობი. მაგრამ გუშინდელი თამაში იყო გარკვეულწილად კუნთების მოსინჯვა. კი, ეგეც არც იმას არ აწყობდა წაგება, რა თქმა უნდა, ფსიქოლოგიურად გასაგებია იმანს, რამდენიმე მოთამაშე აკლდა, 6 მოთამაშე შენ და კარგი ესეთი სამი იყო ჩვენ ასე რომ თაც სამყარო მოთამაშე, მაგრამ იქიდან სამი იყო ესეთ საკვანძო მოთამაშე ჩვენ, ბარდი და რომასი არ ყავდა, რომელიც ახლა ორივე ბარდი არის ლიდერი და ნუ ჩვენ უფრო მეტი ყავდა ესეთ საკვანძო მოთამაშე და რაც თავარია გასულაზე გუნდმა საკმაოდ დამაჯერებლად თამაში. ახლა ის რომ კაცი გაგდებულია, ჩვენ ბრალი ხო არ არის, არა იმის ბრალია. თან როგორ გაუგდეს კაცი გოლი შეიძლება გაგვეტანა ჩვენ ფაქტიურად მის მეკარის უკვე რომ არა მეკარის თამაში, კი ბატონო, რა თქმა უნდა. გასაგდები იყო თავი. აქ ალბათ მერაბ ჩაგერთვები სატურნირო მოტივაციაზე და სატურნირო მნიშვნელობაზე მეტი ფსიქოლოგიური ფაქტორი უფრო იყო ამ მატჩში არ წაგება, როგორც ერთი ისე მეორე გუნდის. ფაქტია რომ ორივე გუნდი წვრთნელიც და ფეხბურთელებიც გონებით იყვნენ 12-ში, მაგრამ წმინდა საფეხბურთო აზარტი, კონკრეტული თამაშის და კონკრეტული ტურნირის ამოცანა გაიძულებს და აიძულებდათ, რომ და ბუნებრივიც იყო, მოგება რა თქმა უნდა უნდოდათ. სამწუხაროა, რომ ესე ჩვენ შანსებს ვანიავებთ. ეს არის ყველაზე ცუდი. სამწუხაროდ ჩვენ არ გვყავს არათუ ევროპული, არამედ საშუალო დონის ცენტრალური თავდასხმელიც, ევროპულ დონეზე რომ ვისაუბროთ, ამ კუთხით ახლა იმათ აქვთ უფრო კაი თავდასხმელები ყავთ, ხო, მაგივაღიაროთ რა. იგივე გუშინ ვინც ითამაშა, ხო, ტრიჩკოვსკი, ხო, ახლა კიპროში არის და საუკეთესო ბომბარდირი გახდა. Ну, ყავთ ფეხბურთელები. ეს არის ერთ-ერთი და არა საუკეთესო. მაგრამ მეორეს მხრივ, აი, ამდენ მომენტს როქმნი, ეს უკვე კარგია. აი ეს არის სულ რეალიზაცია. აი მე ესეთი მოსაზრება მოხდა. მომენტებს გასანევინებს წვრთნელი, ესეა რა. კი ბატონო. სადამდეც მიდიხარ კარამდე, მომენტებს აი რადგან შენ ნათქვამს გავაგზელებ, მე რა მომენტებს ვქმნი თუ ამბობ და მეც გეთახმები, ეს კარგია. ანუ წვრთნელს მიყავს მომენტის შექმნამდე გუნდი, ესეა ხო, ხელწერა, სტილი, ტაქტიკა, ფილოსოფია. მაგრამ მე უკვე იქ წვრთნელი ვერ გაიტანს. იგივე გავიხსენოთ მაკედონიასთან, ჩრდილოეთ მაკედონიასთან პირველი საშინაო შეხვედრა დინამო არენაზე, როდესაც შენგელიამ ერთი შეხებით დაარტყა ბოლო წუთზე, დამატებით დროში და მეკარე მაგვიღო. ხო, ნუ იქამდე მიყავხარ, ვაი, ის იქ ცვლილებით არის თუ რითი არის, შემოიყვანა, შეექმნა შენგელიას მომენტი. ხო, იქ უკვე უნდა შეაგდოს ფორვარდმა. და ასე შემდეგ, ანუ რეალიზაცია გამოჩნდა, რომ პრობლემაა და მე ხა ყველაზე მეტად დავით გუში, რაც არ მომეწონა და აი ძალიან არ მომეწონა, იყო ის, რომ ორი გაუაზრებელი დაუკვირვებელი და დარწმუნებული ვარო სხვა დროს, აი უფრო მეტი ყურადღებით იქნებიან მოთამაშეები ასეთ ეპიზოდებში. ერთი იყო
1-0-ზე, როდესაც ისევ კვარაცხელიას წაფიერიში იყო და თუ გახსოვთ, ყაზაიშვილმა დაარტყა და მეკარეს აუღო და ყაზაიშვილის უკან ორი ჩვენი ფეხბურთელი იყო და ესე ვიცით ხოლმე FIFA-ში რო თამაშობ, ხო იცი? აი ძალიან მარტივი იყო რა, ერთი შეხებით უკან პასი მოჭრილი იყო და ცოტა დარწმუნებული ვარო, იქ გოლს გავიტანდით და ორამდე გავზდიდით ხოლობას და აი ესეთი ეპიზოდი უნდა გამოიყენო. როგორ მე რა სერბეთანო პასიანი. ხო, აი ზუსტად თითქმის ანალოგიური მომენტი იყო რა და აი ეს მომენტი იყო. აი თქვი კიდეც რომ დავისჯებით მეთქი ამის გამო და დავისაჯეთ კიდეც. და მეორე. ნუ აი არ შეიძლება რა, ანუ როდესაც იცი რომ აი პასი თიკ მთავრდება ყველაფერი და შენ მახვილი კუთხიდან ურტყამ, ეს არ არის სწორი გადაწყვეტილება, არც ფსიქოლოგიური კუთხით, არც სპორტული კუთხით. სომხეთთან როგორ მიიღო 2-1-ზე დაიწყეს უკვე ზებუნებრივი ტექნიკის გამოვლინებაზე ფიქრი, ანუ რომაში არ მოსმენილი მე რა რასაც შენ ამბობრო, აი ეკითხებიან რომ ეფექტური თამაშიო გიყვარსო შენო ძალიანო და ეს ფინტები დღეს განსაკუთრებით ახალგაზრდობაში უყვარდა ხო გვახსოვს და თქვა რომ აი 2-0-იო მაინც თუ არ არის ანგარიშიო ჩემ თავს ვერ ვაძლევ იმის უფლებას რომ ესე ვითამაშო, იმიტომ რომ იქ რისკია რომ მაინც სიამონებას იღებ და სიამონებას როცა იღებს პრაგმატიზმი გინდა თუ არ გინდა რაღაცა უკანა პლანზე გადადის და ამ დროს შეცდომის დაშვების მეტი რისკია და რაც ეხება ბოლო მომენტს რო თქვი რომ აი ჩემი აზრით უნდა დაედოთ პენალტი თქო, რატო უნდა დაედოთ? სულ რო კონტაქტი არ ყოფილიყო ძალიან საეჭო და სადავო ეპიზოდი იყო, მეც ვერ დავინახე იქ სიმართლე მითხრა. ხო, ნუ ყოველშენ კამერებში არ გამოჩნდა ხო? აი ერთი 4 გამეორებით უყურე. მადლობა ღმერთსო, დღეს ტელევიზორი უკვე და თანამედროვე ტექნოლოგია იძლევა იმის საშუალებას, რომ გადაახვიოს slow motion-ით შეჩერებული კადრით ნახო და ყველა ეპიზოდიდან ყველა რაკურსიდან ნახე და შენელებული და ვერ დავინახე პენალტი, მაგრამ რატო ვიმსახურებდით ბჭყალებში, რომ საჭ დაენიშნა. ეს 11 მეტრიანი, როდესაც იცი რომ მატჩის დამატებითი დროა. ყოველ შენ მოქმედებას აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა. ფეხბურთელებს გულისხმობ და მათ მოქმედებებს და უცბად ფეხბურთელი რომელიც შენი კარისკენ დგას ზურგით, არა აქვს არანაირი შანსი იმისა რომ ბურთი დაამუშაოს, არც მაკრატელაზე აქვს თქვა ბურთი რომ ესე ზურგს უკნიდან დაგირტყას და სამი ფეხბურთელი აი ესე ვარდები კაჯივით, აი ეგრევე ეძახით ხო ჩვენ კაჯივით მივარდნა, არ მივარდე როიცით ხოლმე ეს თამაში დროს, ხო იცი რომ ჯარიმის ალბათობის შანსია, არ შეიძლება ვიზუალური რაღაცა ის შტაბეშდილება შეექმნას საჭს ისეთი რომ მივარდნით, სულ არ იყოს ეს კონტაქტი, მაგრამ რისკია რომ საჭიც ადამიანია, თან ვარი არ გაქვს, მარტო პლეიოფში გაქვს და სამცველს რაუნდო და ერთ ფეხბურთელთან აი ესე რომ გარშემო მოექცენ და მივარდნენ, მე ვერ ხვდები რა და რატო გამიხარდა იცი თუ გახარება და რაღაც დადებითი და პოზიტიური შეიძლება ამ ეპიზოდში ვიპოვო არის ის რომ იქნებ ესეთი შეცდომა უკვე აი ამ მნიშვნელოვან შეხვედრაში მაინც აღარ დავუშვათ და მივაქციოთ თითოეულ ეპიზოდს განსაკუთრებული ყურადღება რა გამოჩნდა ეს უშინაო მას შორის რა მაგის პასუხია და დაახლოებით კი არა ამ შეცდომის უფრო ესეთი კარგი მაგალითი იყო ახალგაზრდულმა რომ შვეიცარიასთან წააგო პირველი გოლი პენალტი კი აი რა იყო ეს ჩემთვის გაუგებარია ლოჩოშვილი მივარდა მსველს თავდასხმელს ნუ არ ვიცი იპონი ჩაუტარა რა საჯარიმოში რატომ ჩვენი სამაგალითო ხო ჩივაძე იყო რომელიც საჯარიმოს არ ეკიდებდა ბიჭებო ძალიან ისეთ შევედით და გავხურდით ასე თქვა და კარგი კუთხეები ვხედავთ იმ ყველაფერს რაც იყო პლუსი მინუსი და კრიტიკაც ალბათ აუცილებელია ალბათ კი არა აუცილებელია და საჭიროა თქვა ყველამ ჩვენი ხედვა და გამოვავლინოთ და თქვა თუ საერთოდ ხედავთ პლუს მინუს ჩვენი ნაკრების თამაში რა თქმა უნდა თქვენთან კომპეტენციაში არ ვიჭრებით მაგრამ ჟურნალისტებიც იმითო ქვიან რომ კარგზე კარგი თქვა და ცუდზე ცუდი თქვა გამოსასწორებელზე და ასე შემდეგ და ასე შემდეგ ეხლა ჩვენს ეთერში რეკლამის დრო არის თუ რამოდენიმე წუთი გიმშვენ ბიდობით ზურფასო რადიოს მენელებო და ძალიან მალე დაგიბრუნდებით დაგვეულდით. ყოველ ხუთშაბათ 15 საათზე და 10 საათზე რადიო ჯორჯიან ტაიმსის ეთერში სპორტული ток-შოუ დამატებითი დრო. რადიო ჯორჯიან ტაიმსი FM 92.3. ვაკეთებთ იმას, რაც ვიცით. დაბრუნდით კლუბ პირდაპირ ეთერში ზურფასო რადიოს მენელებო თქვენ უსმენთ სპორტულ ток-შოუს დამატებითი დრო. დღევანდელი ჩვენი გადაცემა ეძღვნება სანაკრებო თამაშებს, საქართველოს ნაკრებს პირველ ლიგაში რა თქმა უნდა და უპირველეს ყოვლისა განგლიგზას და შეძლების დაგვარად საუბრობთ ასევე მომავალ მატჩებზე, მომავალ პერიპეტიებზე, რასველით, რას არველით. ჩემი სტუმრები დღევანდელი გადაცემის არიან ჩემი კოლეგები მერაბ ბამბულაშვილი და გიგი კაბიძე და ერთად განვიხილავთ მოკლედ არსებულ ვითარებას.
ეხლა ჩემი სიტყვით დავიწყებ ერთგვარად, რომ შევაჯამოთ ეს განვლილი მატჩი, თუნდაც მატჩები. არსებობს მსოფლიოში ესეთი ტერმინი სტოკჰოლმის სინდრომი, ხო? არსებობს მაგის საპირისპირო ლიმის სინდრომი, არსებობს ვან გოგის სინდრომი და ძალიან ბევრი სინდრომები არსებობს და ჩემთვის ესეთი რა ჩამოვაყალიბე, რომ მე მგონი ჩვენ ნაკრებს ბოლო წუთების სინდრომი დაემართა, იმიტომ რომ მე რამდენი მატჩია და მე რამდენი შეხვედრაა, რომ თუ გოლს არ უშვებთ, ერთი შიშის კანკალი გვაქვს ხოლმე ატეხილი, როდესაც მინიმალურად ვიგებთ, ვაიმე ეხლა რამე არ მოხდეს და ერთი სული გვაქვს, როდის ჩასტვენს მსაჯი, სასტვენს და დაამთავრებს შეხვედრას. Ну თუ გავიხსენებთ, გონია რომ სხვაშია საქმე. Თუ გავიხსენებთ ბელორუსებთანაც ასე ვიყავით, რამდენი წუთი დაამატა ხომ არბიტრა გასოს და დიდ ცერაფეს ვერ ქნიდა ბელორუსის ნაკრები, მაგრამ ჩვენ მქონდა მოლოდინი რომ რაღაც უბედურება არ შეგვემთხვეს. აი აქედან გამომდინარე მინდა თქვა, რა არის ეს ჩვენ გვაკლია რეალიზაციაზე, ვისაუბრეთ რომ იმ მომენტებს, რასაც ვერ ვიყენებთ საბოლოოდ ხშირ შემთხვევაში ჩვენ დასამწუხაროდ ცუდი შედეგები მოსდევს ხოლმე. Სხვა რა პრობლემა შეიძლება იყოს იმისა, რომ პრაქტიკულად ჩვენ იმსახურებ გამარჯვებას, მაგრამ ვერ ღებულობ მას. უბრალოდ თემა რო არ მოგაკლდეს გადაცემაში დამატებითი დრო, დამატებითი დროისთვის ჩვენ ბიჭები ინახავენ გადამწყვეტ მომენტებს. აბა უკვე მე ესე ფიქრობ. მე მგონია რომ ეს სათა ისეთი ამბავია, რომ აი რაღაც მე უფრო დაფრთხო მგონია სიმართლე რო გიხრა რა და ესე არ მიმაჩნია რა ვთქვა რაღაცა. ხოჩ მაგიტო საინტერესო ფეხბურთი რო ყოველს ჩვენი აზრი გვაქვს და მე მგონია რომ ეს არ არის თქვა რაღაცა სენი რო ესე მაინც და მაინც ბოლო წუთებზე, იმიტომ რომ შემიძლია გავიხსენოთ დე დივიზიონის სხვა მატჩები, რომელიც აი ისე დავასრულეთ რო საერთოდ არ ყოფილა მსგავსი შემთხვევა. კი, კითხვის ნიშანი არ ყოფილა. ბოლო წლის განმავლობაში მე არ მახსენდება და აი ვაისის განსაკუთრებით ამ მერჩატრებულ და შემოთავაზებული თამაშით, რაც ბოლო პერიოდში 2 წლის განმავლობაში გვახსოვს, მაგრამ აქ ერთი რამაა წეღარ რაც თქვი და ეხაც იგივეს გავმეორდები, არ აქვს მნიშვნელობა მატჩის რომელი წუთია, მოედნის რომელი მონაკვეთია, ნებისმიერ მოქმედებას ჭირდება 100%-იანი ყურადღება, როდესაც ესეთ მეტოქეებთან გვაქვს თამაში და თან ეს შედეგობრივად შეიძლება იმდენად მნიშვნელოვანი არ იყოს რამდენად ფსიქოლოგიური კუთხით. და მიმაჩნია რომ ფსიქოლოგიური მზადყოფნა ძალიან ბევრ ამას განაპირობებს ამ შეხვედრაში, რადგანაც არ ჩვენაკრებს არ აქვს ასეთი მატჩის გამოცდილება და არ ჩრდილოეთ მაკედონიას. ნერვების თამაში იქნება, ნერვების ჭიდილი იქნება, იგივე გუშინ მათი მეკარის ჩეცდომაც იგივე ნერვების ამბავსაც შეგვიძლია მივაწეროთ და იგივე ბოლო საკიდებული პენალტის ჩვენების ნერვების თამაში შეგვიძლია მივაწეროთ, იმიტომ რომ მაინც ყველა 12-ზე ფიქრობს და მაინც ყველა ერთმანეთზე ფიქრობს. მაკედონია საქართველოსზე, საქართველო მაკედონიაზე და ეს გარკვეული კომპლექსი არის და გუშინაც იზნობოდა. აი მე მაინტერესებს აი რას ფიქრობ თქვენ, აი რა კუთხით ცი, რა თქმა უნდა დათოს დაცვლად კი არ საუკუთხეს. უბრალოდ აი არ არის პრობლემა. არა, ვინ დარჩა ამ პრესის შემდეგ ფსიქოლოგიურად უფრო ძლიერი 12 ნოემბრამდე. ჩემი აზრით ეს არის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი და მე აი ამაში ვხედავ იმას. მე შემოგიტრიალე რომ ჩვენ უკმაყოფილოები დავრჩით ფრეზე, ანუ იმათ მოაწერდი ხელს ფრეზე. ამ შემადგენლობით, ამ შემადგენლობაც გავიდა. მე ვაწერდი, ვამბობდი რომ ფრერო წამოიღო ცუდი არ ხო, მაგრამ მატჩის მსვლელობა მგვაჩვენა ჩვენ რომ სხვა რეალობაში მოგება. თლიანობაში გულისხმობ და თლიანობაში ჩემი ეს 50-50 ფსიქოლოგიური მომზადების კუთხით ჩვენმა ნაკრებმა, რაც თავარი აი მენტალურად დაინახა, რომ ამ ნაკრებთან თამაში კი შესაძლებელია თავისუფლად მოგება. ხო, თორე თამაში ხა მაკედონია და შენ ბევრად მეტი მომენტი შეუქვენი, უკეთესი ხარისხის მომენტი. იგივე აქაც მერა. აქაც გახსოვს მალისის შეცდომა რო არა? მაკედონიას მომენტი არ შეუქმნია, თუმცა მალიზე ვიტყვი რომ მიუხედავად მაგ შეცდომისა იმ შეხედულებში მე ძალიან მომეწონა. ცხოვრებაში პირველად ითამაშა მარცხენა მცველის პოზიციაზე და მე ვიცოდი რომ გუშინ მას უნდა ეთამაშა, ზოგადად მასაც ასეთი ინფორმაცია ჰქონდა რომ უნდა მომზადებულიყო ერთი თამაშისთვის და ნუ ეხა პროცესია სანაკრებო შეკრება და მე ალბათ ვაისმა გადაიწყო. თუმცა აი მერაბის კითხვას მეც გამოეხმაურები, მეორე მხრიდან რომ შევხედოთ ხომ ჩვენ უპირატესობა დაუშვათ ფსიქოლოგიურ გარკვეულ მოვიპოვეთ, მაგრამ მეორე მხარეს შეხედე ნახე, ორივე მატჩი 10 კაცით დარჩა გუნდი მაკედონია და ორივე მატჩი ერთ-ერთი დავასრულეთ ვერ მოიგეთ. აქ უკვე რაღაც კუთხით ფიქრობ იმათ ხარესაც არის ერთგვარი უპირატესობა, რადგან 10 კაც ვერ უგებთ 11 ფეხბურთელი, რომელიც თან გუნდი რომელიც ჯობნის თამაში, არავინ არ მითხრას რომ მაკედონია მანერთან თამაში გვაჯობა. მაგრამ ისიც საქმელია დავით რო აი ეხა მოდი გავარჩიოთ ცოტა უფრო ფართოდ ეს ორივე შეხვედრა.
იცი რითი მივამსგავსე გუშინდელი და ჩვენი პირველი შეხვედრა მაკედონიასთან ერთმანეთს. თამაში დაიწყო საქართველოს დომინირებით ორივე მატჩში. შემდეგ უპირატესობა გადაელოცა მაკედონიას. შემდეგ მოხდა მათი რიცხობრივი უპირატესობის შემცირება და ამ პერიოდში ისევ სადავეები ჩავიგდეთ ხელში ჩვენ. შესვენების შემდეგ ორივეჯერ და ზუსტად ესეთი სცენარით წავიდა ორივე შემთხვევაში შეხვედრა და აი ეს კიდე უფრო მეტად უსვამს ხაზს იმას, რომ სამკვდრო სასიცოცხლო ბრძოლა იქნება 12-ში თბილისში და თან დიდი იმედი მაქვს, რომ ჩვენ ვიქნებით იმ შემადგენლობით, რა შემადგენლობაც იქნება ოპტიმალური და იმედი მაქვს, რომ მაკედონია არ იქნება ოპტიმალური შემადგენლობით, მაგრამ თუ ესე ვიმჯერთ, რომ ორივე ოპტიმალური შემადგენლობით იქნება, არ ვიცი, ძალიან თანაბარი გუნდები ვართ მაინც რა. თუმცა ჩვენების ფეხბურთი უფრო მომწონს მე. კი ბატონო. იმიტომ რომ ქართველი ვარ, უკეთ ფეხბურთს თამაშობთ ახლა, ფაქტია. პლუს უფრო მე ვიტყოდი ეს კრეატივსაც თუ არის, უფრო კრეატიული ფეხბურთელები გვყავს, გინდა პოტენციურად და გინდა. რა თქმა უნდა, რაკნა გუშინ ეს ამბიჭმა, აი მოკლედ, აი საოცრება რა. გეგი კვარაცხელიაზე ვიტყვი, მე პრესკონფერენცია გახსოვთ ალბათ ბელარუსთან მატჩის წინ და მაშინ ეკითხე ვლადიმერ ვაის, რომ რატომ ათამაშებთ ამბიჭ მარჯვნივ, როცა იგი ში ბწინვალია მარცხენა ფრთიდან და ყველაფერს თავი დავალებოთ დარტყმის კუთხე, რომელი ფეხიც მისი უფრო მუშა არის, მარჯვენა კი ორი ფეხს მასმა უფრო მეტი აქვს დარტყმის კუთხე, როცა მარცხენიდან შედის, ვიდრე როცა მარჯვენა. კომფორტულია. კი, და ვლადიმერ ვაისმა ესეთი რამე პასუხა, რომ ხო ნახეთო, კარგად ჩაუწოდაო, კაჭარავამ გაიტანაო და ანუ სარგებელი მოიტანა. კი ბატონო, მესმის, მაგრამ უფრო მეტი სარგებელი რომ მარცხენიდან მოაქვს ფეხბურთეს და თან ამბობ რომ машинვე თქვა ვლადიმერ ვაისმა, რომ მარჯვნივ არ მყავს არავინო და გამოჩნდა რომ არის შენგელია. იგივე მეორე ტაიმში ლობჟანიძე სულაც არ იყო ცუდი. თუმცა მე ლობჟანიძეს შემოეულოს ჩემი თავი, მაგრამ არა, იგივე არის ლობჟანიძეს სასტარტოში დასაყრდნობი ამეტაპები არა, მაგრამ მე იმას უსვამ ხაზს, რომ ცუდი მეორე ტაიმში ნამდვილად არ იყო, რამდენიმე კარგი გაქცევას მოახერხა, შეაწუხა პირველი ტაიმისგან განსხვავებით. კი ბატონო, კი ბატონო, კი ბატონო. მე მგონია რომ საბას და პლუს სხვა ფეხბურთელებსაც შეუძლია მაინდამაინც კვარაცხელიას რომ არ დავაძალოთ მარჯვნიდან თამაში და გუშინის შედევრი. აი გოლზე გინდა აღმატებით თქვა, გინდა დაღმატებით, გინდა დავაკნინოთ, გინდა მომატოთ, მართლა შედევრი გოლი იყო. შენგელია მართლა მткиცებსო, კაია. მე რას ფიქრობ შენ, აი არ არის ეგ ამბავე დავითი რასაც იძახის, რომ კვარაცხელიაზე კარგად მარჯვენა ფლანგზე იქნება ვერავინ ვერ თამაშობს და მარცხნიდან ახლა მართლა ყავს ფეხბურთელები ვაკო, ოქრი, იგივე ყარა, გასაი უფრო მეტი კონკურენცია მარცხენა ფრთაზე და ეს ბიჭები ახლა ვერც ვაკო და ვერც ოქრი შეიძლება იმაზე კაი თამაშით ვერ გამოვიშენ მარჯვენა ფრთაზე, როგორც კვარაცხელია თამაშობს და ამით აბალანსებს შეიძლება ვაისი, თორე ახლა როყავდა ამ ხარაბაიდოს ვინგერი აბალანსებს ხო? ახლა მაგალითად ოქრიაშვილს როგორ ჩანს აი ყველაფერი შეფარდებითია ხო, შეადარა თავის წარმოსახვაში მე ესე მესმის ოქრიაშვილი მარჯვნივ და კვარაცხელია მარჯვნივ და ამჯობინა რომ კვარაცხელია მარჯვნიდან უფრო სასარგებლო იქნებოდა და ოქრიაშვილი მარცხნიდან უფრო მეტ სარგებლობას მოიტანდა, იმიტომ რომ მარჯვნიდან კვარაცხელიაზე ნაკლებად პროდუქტიულს ხედავს მის მოქმედებას, მე ესე ჩავწლემ აქვს, მაგრამ მე მიმაჩნია ამაში დარწმუნებული ვარ რომ საუკეთესო ვარიანტი იქნება ისეთი მოთამაშეები რომლებიც ბევრსაც დარბიან და შემოქმედებითადაც დარბიან. ესეთი მოთამაშეები რაც არ უნდა უცნაურად მოგეჩვენო, წყვილში კვარაცხელია მარცხნივ და შენგელია მარცხნივ. კი ბატონო, მაგრამ არ არის ოქრიაშვილი 10-იანი. მაშინ მე ესე ვიზამდი რომ იგივე ჩაკვეტაძეც დავამატოთ ახლა ჩვენ ვინც ჩამოთვალე შენ შენგელია კვარაცხელია. ჩაკვეტაძე სამწუხაროდ ვერ ვარ. არა, მე მგონი თუ თქვათ 12 ნომერისთვის ზად იქნება და მაშინ ჩემ ოპტიმალურ ვარიანტს გეტყოდი. ოქრის მე ვერ დავსვამდი სკამზე. არა, ოქრის სკამზე როგორ გეკარგე? მაშინ ჩაკვე შუაში, კვარაცხელია მარცხნივ, შენგელია მარჯვნივ და ოქრიაშვილი ცრუ ფორვარდად. კი, რა არის რაღაც ოპტიმალური ვარიანტად? მე სწორედ მაგ ვარიანტისკენ ვიხრები. და ქვილთაია და კაჭარავა უკვე მაშინ, ანუ ესე რომ ოქრი გადასვა და ქვილთაია და კაჭარავა გასვა ძალიან თუ არა, პირიქით ოქრიაშვილის გარეშე ეს ნაკრები არ წარმოვიდგენია. მე უბრალოდ რა მახსოვსცი ახლა მაგის სრუ ფორვარდობაზე. აა მახსოვს წლების წინ გაგრაში რო დაიწყო კარიერა, მაშინ იყო 16 თუ 17 წლის ბავშვი იყო და როგორ მახსოვს რა, ანუ გუნს ფეხბურთელი გაუძევეს გაგრას. ხო და წინ ოქრიაშვილის მოვალეობა იყო ბურთი დაეჭირა. დაეჭირა, ბატონო. აი ეს ის პერიოდია, როდესაც როგორც ახლა კვარაცხელიას მაშინ უყურებდით ოქრიაშვილს. მე უბრალოდ იმას რა დამავიწყებს. ორი წუთის განმავლობაში
მცველები ცდილობდნენ ბურთი აერთოთ, ხან ხდებოდა მარჯვნივ, მარცხნივ, ბურთს დაატრიალებდა ამ პატარა ბიჭმა. აი იქიდან დავამახსოვრა რა თავი, რომ ვა რა საოცარი ნჭერი ბავშვი არის. ანუ თავისი მოვალეობა იმ წუთში შეასრულა. უბრალოდ ამ ცრუ ფორვარდის მთელი მინუსი რაც არის, ყველამ კარგად ვიცით, მაგრამ მე მაგალითად, აი სწორედ მაგისგან მივდიოდი, მე მაგალითად მირჩევნია იყოს ოქრიაშვილი, იმიტომ რომ ის გასატანს გაიტანს უეჭველი. ვიდრე თავდასხმული რომ თუმცა მეორე სართულზე ინახე რა პრობლემას აწყობს. აი ხვილით აი ასა რა აქვს და რაც ხვა ჩვენ სამწუხაროდ არც ერთ თავდასხმულს დღეს არ აქვს რა. აი რაც ქონდა სანდროიაშულს ძალიან მაგრა ქონდა განვითარებული. მეორე სართულზე მარტო ის ხوارა რომ ბრძოლა მოიგო. ბურც ამუშავებს მკერდითაც ადამიანი. ჩამო ნახტომის დროს და უგდებს, ანუ თავდასხმელის დაგდება ერთგვარი ინგლისის პრემიერ ლიგაში გავრცელებული წრების წინ კოშკის ფუნქცია, ხო, რომელიც ეგეთ იმაგისთვის ყავდა, შეიძლება იმას ბევრი გოლები არ გაეტანა, მაგრამ აი ეს განაწილება და რამდენ წამს გაგებინებს, 2-3 წამს ეს ყველაფერი გაგებინებს, რომ უკვე შენმა ნახევარცვლელებმა ის ზონები დაიკავონ და რავიცი ეს დიდი ფუფუნებაა და ეხა აი ერთი ეგ მინუსი აქვს მაგას, რომ აი ეგეთი ტიპის ფეხბურთელი არის. იმედი დავიტოვოთ, რომ ვლადიმერ ვაისი სასურველს კი არა და საჭირო სქემას და საჭირო ფეხბურთელები პირველ რიგში ეყოლება განკარგულებაში და სქემას შესაბამისად იმ 12 ნოემბრის მატჩისთვის მოძებნის მეტნაკლებად ოპტიმალურად, იმიტომ რომ არავინ არ ვიცით ახლა ამ პერიოდში რა თქმა უნდა არ გსურს ინვესტ ტრამვა მიიღოს ან აღარ, მაგრამ აი ოქრიაშვილზე გავრცელდა რომ დღეს ელოდებიან პასუხს რა სიმძიმის არის მისი. სად მიიღო ეს ტრამვა ბოლო? როგორ ამბობენ ვარჯიშზე დაიზიანა. მე გეტყვით ახლა რაც ვიცით. პლუს ჯაკვეტადის თემა უკვე ისეთი ყვადრებულია რომ არ ვიცი ახლა და მაგასაც ამბობენ ორი კვირა მაგაზეც პერიოდია ესეთი მიცემული და იმედი ვიქონეთ რომ ორ კვირაზე მეტი არ გაგრძელება. დღეს ვესაუბრე მე გოგას სხვათა შორის გიორგის აგენტს 1 საათის ნელაპარაკე და საბოლოო პასუხი ზუსტად რაც ეხა თქვი დავით ეს ორკვირიანი ამბავია და დღეს იქნება უკვე საბოლოო დასკვნა. ძალიან კარგი იმედია ყველაფერი კარგად იქნება. დაზიანებასთან დაკავშირებით და ფოტოს აი აქ ორი ერთნაირი ისტორია. ოღონდ როგორი ისტორია ჩაკვეტაძე ათამაშეს ტრამვით, ეს აბსოლუტურად გაუგებარია საერთოდ გენტი რასაკეთებს. ეს მაშინ. უფროს ხო ეხლა რო ჩამოვამბავი. არა, სხვა რამეს ვამბობ. ეხლა რომ ათამაშეს. ეხლა ჩაკვეს უთამაშია მერაფ. ხო და რომ ითამაშა როგორ ტრამვით ითამაშა. ხო და ანუ მან რა იყო იცი რომ ამ შემთხვევაში გენტის ბრალეულობა მან აღარ ყოფილა, მე ეს დავაზუსტე. ჩაკვეს მოუთხოვნი, აი ძალიან მოუთხოვია რომ რატო. იმდენად ნდომებია ნაკრებში წამოს გოგას სიტყვებს ვიმეორებ მე. რა კი, გოგას სიტყვებს ვიმეორებ. სტუმრად ყავდა გადაცემაში, იქ ვისაუბრეთ და დღესაც კიდევ ერთხელ რომ მოვიკითხე, ძალიან უნდოდა ჩამოსვლა, რომ ნაკრებს დახმარებოდა და მოითხოვა, რომ აი მათამაშეთ და ჯიგრულად მოიე, ხო ეს აი პატრიოტულად მოითხოვა, რომ რამდენად წაადგენდა ეს მომენტი. აქ არავინ არ იცის და ეს აუცილებლად სათქმელია, ასევე ჯიგრულად. თონიკე ოქრიაშვილმა უმძიმესი ტკივილის მიუხედავად გადაწყვიტა თამაში ბელარუსთან, ეს გავიგე თამაში შემდეგ. და მე ამ ბიჭებზე ამბობენ რომ თურმე ესენი არიხარჯებიან. ანუ სირცხველია ხა მაგაზე კიდევ ვირმე ლაპარაკობს. ბიჭმა ითამაშა ისეთი ტკივილით. ეხლა ამ და ყველაფრის დაკონკურენტობა რა. აი საოცრება არის რომ ადამიანები თავს ესე დებენ. უბრალოდ ეს არ არის ბოდიში და რაგბივი ჭიდაობა რომ იგამოჩნდეს რომ შენ ჭიდაობ. აა ეს ადამიანები იხარჯებიან, იღლიტებიან. შემოვლე ყოველას იმ მორებებსაც, სადაც ჭიდაობენ და იმ ფეხბურთელებსაც, სადაც თავს. მე ერთი რაღაცა მინდა ვთქვა კიდე რა. 12-13 კილომეტრს არც ერთი სპორტის სათამაშო სახეობაში არ დარბის. სომხეთთან ბოლო წუთზე მერაბ ჩამოვიდა, ჩამოირბინა, დაიკარგა ბურთი იქ მანამდე გარჩევა მქონდა და აი ეგ მომენტი მაქვს რომ ჩასაწოდებელი ბურთი არ ჩავაწოდეთ ჯარიმა, ჩვენი მწველები ჩასულები იყვნენ და დაიკარგა ბურთი და ოქრი ჩამოყვა. პატკატი გააკეთა, წარმოიდგინე, თუმცა მაინც მე კონტრა წამოვიდა რა და ანუ მაგბის ვერასდროს ვერავინ ვერ დაუკარგავს იმ თავგადებას, რითიც გამოირჩევა ნაკრებში რა. ნენელა, ჩვენი გადაცემა მიდის დასასრულისკენ და მოდი რეზიუმეს სახით ისევ 12 ნოემბრის გარშემო ვთქვათ, მიუხედავად იმისა რომ ნაკრებს კიდევ აქვს სხვა მატჩებიც გასამართი, თუმცა ვაღიარებთ ყველა რომ ეს ყველაზე მნიშვნელოვანია 12 ნოემბრის მატჩი და მოდი ასე ვთქვათ
оптимистурიც თქვათ რომ რასველით როგორ ველით და მაყურებლებზე თქვათ რამდენად იმიტომ რომ ეხა გუშინდელ მატჩებს რაც შევხედე ძალიან ბევრ სტადიონებზე იყო დაშვებული უკრაინა ეგე ამბობა კი რა თქმა უნდა შეზღუდული ოდენობით და გარკვეული რეგულაციების დასვით ძალიან ბევრგან იყო უკვე ნუ ზოგან შეიძლება 2000 შეუშვეს ზოგან 200 მაგრამ იგივე ისლანდიაშიც მაგრამ რაღაც რაოდენობა შეუშვეს და ძალიან დიდი თხოვნა იქნება ჩემი ხელისუფლების მიმართ რომ ბოლო-ბოლო ჟურნალისტები ხო როგორი დაცვით ვიჯექით არა იქ ადგილ გამოტოვებით ცოტა მეტი ჟურნალისტი მაინც დაგვასწრო რა ყიშინა ჩვენ მაინც დაგვასწრო მე 2000-მდე ჟურნალისტი რა კი ბატონო და მოდი აი მაჩზე რა დავასრულოთ თქვათ ჩვენი მოლოდინები და სურვილებით გავუხატოთ რა თქმა უნდა მე ჩემ უფროს კოლეგას დავუთმო პირველ შეფასებას და მეგობარს მერაბ მამულაშვილს წყალი ხო პატარისა დაასხი ზანით მე რა თქმა უნდა შეიძლება სადაძელო საერთოდ გამომივიდეს მაგრამ მეც ტრესიმ ჯერა რომ ქართველებს აი ესეთი გადამწყვეტი თამაშების მოგების უნარი რამდენჯერმე აღმოგვაჩნდა თუ ეხლა მენტალურად ისე არ ვარ დაძაბუნებულები რომ ეს თამაში წავაგოთ მე მაინც იმედი მაქვს რა რომ მოვიგებთ რა არ შეიძლება ძალიან არალოგიკურია მაგრამ ეს ინტუიციასაც ეყრდნობა აი ამ თამაშების ანალიზსაც და აი გულძგავს ეხა აი დედას ეცავს მერაბი რო ლაპარაკობს აი ეხა რომ წარმოვიდგინე 12-ში რა მოხდება ის სუჟე როანტელი მივლის რა და საქართველოს ევროკავშირში ამით ვაინც შევა ხო ანუ ჩვენის მაგარი ნაბიჯი იქნება ეგ მაგხრივაც ხო აბა რა ნუ აი თავი ეს არ მინდა ეს ევროკავშირი ამაზე უბრალოდ რას გულისხმობ იცით ჩვენ ქვეყანა ხო 30 წელი მიდიოდა ამისკენ ამით იწებოდა ჩვენი ერთ-ერთი ყველაზე მეტი ადამიანი საიდან შეუერთდა 9 აპრილის აქციას 4 აპრილს დინამოს სტადიონიდან დაიმართა თამაში და 15000 კაცი წავიდა ეს იყო განუყოფელი დროშის ფრიალი და ქართული ფეხბურთი ქართული ფეხბურთი შეიწირა მაშინ კი არ შეიწირა თვითონ მივიდა სამსხვერპლოზე საქართველოს სახელმწიფოებრივ დამოუკიდებლობას და ჩვენ ამ 30 წლის განმავლობაში არაფერი იმედ გაცრუების გარდა არაფერი არ გვინახავს. იმიტომ რომ შენი ქვეყანა დაჩეხეს, ეკონომიკურად გააჩანაგეს, პოლიტიკურად, ნუ მიწაზე ფეხე მუხლებზე დააყენეს. ყველანაირად ძანცუ მდგომარეობა შევარდა. ეს ფეხბურთი ყველაზე კარგი ასახვა არის ქვეყნის მდგომარეობაში. აი ზუსტად. და ამის მიუხედავად ჩვენმა ქვეყანამ, რომელიც მაკედონიაზე აი მაგას გარანტირებულად გეუბნებით ბევრად უარესი ფინანსური მდგომარეობა ფეხბურთში ჩვენ ვაჩვენებთ რომ იმათ დონეზე მოგება შეგვიძლია კი ბატონო და ეს იცით რას რისი მანიშნებელია ჩემთვის რომ ჩვენ შეგვიძლია აი თუნდაც ეს უკმაყოფილება ორი ფრეთი იმის მანიშნებელია რომ ჩვენი ობლისკვერი გამოცხება რა ყოველ შემთხვევაში იმედი მაქვს მაქს ძალიან მაგრამ გუშინ გამიჩნდა ამის იმედი ხო ცუდი თამაში იყო აი მაინც გამიჩნდა რა იმედი გადახედეთ რა ნაპოლი უდინეზე იოვანტა ლიციი იუნაიტედი და შენ თამაშობს და ჯაბა კანკავა არის ყაზახეთში აუ ჯაბა კანკავა ზუსტად ფეხბურთში არ უნდა აი არის ფეხბურთელი ამას კეთესი მეტებოდა რა რომელიც არის ნაპოლის ამომავალი ვარსკვლავი მოედანზე გააქრო კოპერფილდობა ჩაიდიდა რა ძმებო, მეგობრებო, კოლეგებო, მოდი გეგი შენც მოგვიწვით მოკლედ და უნდა დავამთავროთ. თორემ დროს გადავაჭარბეთ. აი მერაბ და თქვა მუხლებზე დააყენეს კი არა, მუხლებზე დავაყენებთ ყველას 12-ში, ვინც საქართველოს წარმატებას ხელს შეუშლის რამეში. და მე ხა აქ ესე ორაზონად კი არა მითქოს, თუ საჭირო იქნება მაყურებლები, თუ საჭირო იქნება უმაყურებლოთ. თავარია რომ ჯამრთელად ყოფილიყო. კი, ნებისმიერ შემთხვევაში რა. ჩვენი ფეხბურთელები, მაგრამ აი ყველას მოუწოდებ რომ სადაც არ უნდა ვიყოთ ჩვენი ყიჟინა და ჩვენი ემოცია უნდა გადავდოთ ერთმანეთს ჩვენი დროშის ფერები უნდა ვაფრიალოთ აივნებზე ვაფრიალოთ მანქანებიდან და ისეთი ზეიმი უნდა შევქმნათ ქვეყანაში რომ არ უნდა დაეთყოს ნაკრებს უმაყურებლობა აი ეს არის ჩემი სიტყვა და წარმატებები ჩვენს გუნდს ვეთანხმები ორივე ჩემს კოლეგებს ჩემს მეგობრებს მერაბ მამულაშვილს გეგი კიკაბიძეს მართლაც აი ესეთი განწყობა შეიქმნა და მართლაც დაგბურთდა თუ შეიძლება ესე ითქვას ამ სიტყვებმა და ზოგადად მატჩის მოლოდინმა ჯორჯიან ტაიმსით ერთი ნაბიჯი ევროპამდე კი ბატონო ქართული დრო შემდეგი გაჩერება მაკედონია როგორც დაზაფაჩულია იტყოთ ხოლმე ხო მე იმედი გაქვს რომ შემდეგი გაჩერება იქნება ბუქარესტი კი ბატონო თამაში
მაშასე ძვირფასო რადიოსვენელებო, ამით ჩვენი გადაცემა დასრულებულია. დაგემშვიდობებით, სტუმრებს დიდ მადლობას მოახსენებთ და თქვენ კი მომავალ ხუთშაბათამდე დაგემშვიდობებით. კარგად ვანდებოდეთ. ყოველ ხუთშაბათს 15 საათზე და 10 წუთზე რადიო ჯორჯიან ტაიმსის ეთერში სპორტული ток-შოუ დამატებითი დრო. Radio Georgian Times FM 92.3 ვაკეთებთ იმას, რაც ვიცით.